შემოდგომის ყვავილებს დიდებასთან მივიდა ერთი შორი ოცნება მახსოვს ველამოდივიდა ვარდები მოგივიდა გულო რა გემართება მოგივიდა გულო რა სევდიანი მოლოდინის დასასრული თვითონ მოდის ეს ლოდინიც დასრულდება დაბრუნდები მაგრამ როდის მღერის ქარი მღერის ქნარი დასიჩუმებს ჩამჩურჩულებს ის აკარის ამბობს გვარი გული ღებილის საგულედარი საკარის ის
მალენუში აყვავდება კართან არაფერი არ გიშველის არ გიშველის ახლა ლოდინის და მოთმინების გარდა შემოიხსნის ცანისლების რიდას მზე ამოვა და შეწყდება სიმართოვეს გაზაფხულზე სიყვარული შეგიყვარებს ისე ვისაც ელი დაბრუნდება მალე შემოიხსნის ცანისლების რიდას პირველად რიგზელი წარმატებული ვარ ძალიან დიდი ხნის მერე პასებს არ ვაქცევდი ყურადღებას რომ გამოვდიოდი მე ორერასთან ერთად რო დავწუნ გპ-ში ვიყავი მე რეროში ვიყავი მაგრამ ჩემი შემოქმედებითი ცხოვრება დაიწყო ორერასთან ერთად ეს იყო ძალიან საინტერესო პერიოდი ჩემ ცხოვრებაში მაგრამ იქ მე წარმატებულად თავს ვერ ვგრძნობდი იცით როდის ვიგრძენი აი ბოლო ხანებში წარმატებული რას ნიშნავს? შენ იყო თვითონ ოღონ ძალიან კრიტიკულად უნდა შენ თავს მიმართ, შენი თავის მიმართ უნდა იყო ძალიან კრიტიკული. ასე შეიძლება ძალიან კმაყოფილიც იყო, ორ სიმღერას რო იმღერებ და გაგიჟებული ხარ და ამბობ რომ დიდი მომღერალი ვარ. არა, უნდა გაიარო დიდი გზა, რომ შენ თვითონ იგრძნო რომ შენ წარმატებული ხარ. და რასაკვირველია ეხლა მაგ უფლება ვთქვა რომ ნამდვილად წარმატებული ვარ. ცხოვრება არ არის ესე რომ ყველაფერი კარგად იყოს, ბევრი დაბრკოლებები უნდა გადალახო, სიძნელეები გადალახო და მიაღწიო იმას რა გზაზედაც დგახარ. თუ გინდა რომ შენი შემოქმედება ჩემი პირადად სიმღერაზე ვლაპარაკობ, რომ არ გაჩერდე და გაყვე დროს პროფესიონალიზმი. საერთოდ მომავალში უნდა იმოგზაურობა როგორ გაჩერდე იქ ვიყო რაც იყო და იმაში იქ გავჩერდე დაღუპული ხარ და ვერაფერს ვერ გაკეთებ. დროს უნდა მიყვე. ისწავლე და იყავი ყურადღებით, იყავი კრიტიკულად შენი თავის მიმართ. არ იყო გაგიჟებული შენ თავზე ეს ამას დაუშვებლად ვთვლი. რომ უკმაყოფილების გრძნობა უნდა კონდეს ცოტათი მაინც იმიტომ რომ მაშინ შენ აღწევ შენ პიქზე ადიხარ ის არ მოგწონ შენ კიდე გინდა რაღაცა კიდე და ამ მონდომებაში შენ იზრდები ეს არის და 20 წლის კი არა ძალიან დიდი ხანი დამჭირდა რომ მე თქვა ჩემთვის რომ მე ვარ უკვე მომღერალი ფეხზე დამდგარი მომღერალი